ერთსაც. მისამართზე მისვლისას დაგხვდა ორი დაზარალებული, რომელთა აღენიშნებოდათ მრავლობითი სხეულის დაზიანებები, პირველი ხარისხის თერმული დამწრობა, ორივე პაციენტს ჩაუტარდა პირველადი სამედიცინო დახმარება და დაუყოვნებლივ გადაყვანილი იქნენ ქალაქ ფოთის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში. ამ დროისთვის მათი მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის. ცეცხლი გაუშტა და ეს აფეთქრა. რას გაუშტა ცეცხლი? რა 20 მერი მატორში გადაიმეს ადაინაცვლა მატორში და ეს ძლიერი აფეთქება იყო? არა, ძლიერი არა.